დასახელებისა საუბრობ და გიგიულოვას დაკავების შემდეგ პროცესი ისე განვითარდა, რომ ოპოზიციის ის ნაწილი, ოპოზიციური ერთობა უარს ამბობს ხელისუფლებასთან მოლაპარაკების გაგრძელებაზე. ასევე საერთაშორისო გამოხმაურებაც, რასაც ვხედავთ, ზავნილებს კონგრესმენების ნაწილის, სენატორების რამდენიმე განცხადება იყო ძალიან მწვავე, კრიტიკული. რას გვეჭვით მთელი ამ პროცესების შესახებ? როგორია თქვენი შეფასება? თქვენ თუ ხედავთ პოლიტიკურ ნიშანს უგულავას დაკავებაში და თუ ელოდებით, რომ არ ყოლაფის შემდეგ პოლიტიკური პროცესი უფრო განვითარდება, უფრო დამზადდება? მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება უგულავას დაპატიმრებასთან დაკავშირებულ მოვლენებს, პირველ რიგში მე მინდა ვთქვა ის, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ჯერ კიდევ 2005 წლიდან წინააღმდეგობის მოძრაობად აქტიური ხდება დანაშაულების დაშლას. ეს გაგრძელდა, ეს პროცესი 2003 წლიდან იწყება პარტიის ეგიდით, როდესაც პატრიოტთა ალიანსი პოლიტიკურ ძალად ჩამოყალიბდა. შემდეგ უკვე 2016 წლიდან ჩვენ პარლამენტში შევიტანეთ, როდესაც საპარლამენტო პარტია გავხდით რეზოლუციის პროექტი, სადაც ვითხოვთ წინა ხელისუფლების მოღვაწეობისათვის პოლიტიკური შეფასება მისცემდა პარლამენტის მიერ. მაგრამ ეს პროცესები არ განვითარდა ისე, დღემდე ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩვენ ჰქონდა სურვილი. ამიტომ ჩემმა მსჯელობა სამართლებრივ საკითხებზე რამდენად იყო მისაღები, არ იყო თუ ბრალი დადასტურებული, თავისთავად ცხადია პატრიოტული უნდა შეფარდებულიყო, მაგრამ თავი ის არის, რა კონტექსტში ხდება ეს, დროის რომელ მონაკვეთში ხდება, რა მოვლენებს ემთხვევა. რა თქმა უნდა, ძალზედ ბევრია კითხვის ნიშანი, იმასთან დაკავშირებით ხომ არ არის ეს პოლიტიკური ნიშნით მიღებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ 2003 წლიდან არის სისხლის სამართლის საქმე აღდგენილი და 2020-ში დგებოდეს ის გარაჯული უმეტეს უკვე მესამედ, რომელიც ეხლა დადგა, თავისთავად ცხადია კითხვის ნიშნებს ვადებს. ამის გარდა არის ლიმის საკითხებისა თუნდაც ის, რომ მაშინდელი სახელმწიფო ბრალდებელი, მაშინდელი მთავარი პროკურორი ამჟამად გვევლინება მოსამართლედ და ბრალდება რასაც ითხოვდა, იმ გადაწყვეტილებას ახლა იღებს იგივე პიროვნება. ეს იმდენად ბევრია ასეთი კითხვის ნიშანი, რომ თავისთავად ცხადია, ასეთი გამოხმაურება ექნებოდა ამას დასავლეთში, ასეთი გამოხმაურება ექნებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩვენი ხელისუფლება იმის იმას, რაც დადესა. თავისთავად ცხადია, ხელისუფლება უნდა იყოს უფრო თანმიმდევრული, ხელისუფლება უნდა იყოს უფრო ადეკვატური და ეს ჩვენი ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში არამარტო არა თანმიმდევრული, არამედ არა ადეკვატური არის და აი სწორედ ასეთ მონაბიჯებმა მიყარა იქამდე, რომ ხელისუფლება სამოლოდ დააზიანა თავისთავად, დააზარალა თავისი პოზიციები არამარტო ქვეყნიში, არამედ ქვეყნის გარეთ და ეხლა ჯერ იმაზეა, რომ ქვეყნის იმიჯს აზარალებს ძალიან და თავისთავად ცხადია, ამ პროცესებს ჭირდება ქვეყნის იმიჯის ხვერითი ნაბიჯები, სწორედ ამისკენ მოუწოდეთ ხელისუფლებას. თვითონ დაგვიანებული იყო ეს ნაბიჯის სამართლის აღსრულება უგულავას ნაწილში? როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებებზე ხარ, როდესაც 50 წლის მანძილზე საქართველოს მოსახლეობა იყო პროპორციული სისტემას, ამ საკითხთან დაკავშირებით დადგება მოლაპარაკებები და ეს მოლაპარაკებები ახორციელდება ქვეყნის შიგნით ხომ პოლიტიკურ ძალებთან მხოლოდ. ამის მოდერატორი არის საელჩო წარმომადგენლები და ასეთი მნიშვნელობის საკითხთან გვაქვს საქმე და საკითხი ეხება 7 წლის წინ აღზრდულ სისხლის სამართლის საქმეს და ეს პროცესი აღსრულებაში მოხავს ზუსტად იმ დღეებში, როდესაც ეს მეხუთე რაუნდი უნდა გაიმართოს. თავისთავად ცხადია, ეს არ არის ლოგიკური და სწორი განაცხადი. ჩვენი ნაბიჯები უნდა გადაიხადოს ხელისუფლების მხრიდან, რა ნაბიჯები ნაბიჯები საზოგადოების მხრიდან უნდა გადაიხადოს ხელისუფლებისგან. თავისთავად ცხადია, ჩვენი ნაბიჯები უნდა იმდენდეს უფრო მეტი პოზიტივისაგან, სამართლიანი მართლმსაჯულებისაგან, დემოკრატიიდან, უკუსურაზე, როცა გეუბნება უკვე ყველა პრაქტიკულად ეს იქნება დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები ქვეყნის შიგნით არსებული პოლიტიკური ძალები თუ საზოგადოება. თავისთავად ცხადია, ასეთი პრობლემა არის და
ქვეყანას, ქვეყნის იმიჯს აზიანებს და ქვეყნის უმთავრეს მიზნად ჩაწერილი არის, რომ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება არის ჩვენი ქვეყნის უმთავრესი მიზანი და თავისთავად ცხადია ამ მიზნისკენ მოვლას ევროკავშირში რამდენი წევრობის მიღწევასაც ეს პროცესი აზიანებს და აზარალებს და ამის შესახებ გვითხრეს უკვე და არაერთხელ რამოდენიმე ჯერ გვითხრეს. ამიტომ ხელისუფლება უნდა დგანდეს კრედიტ დამიჯებს და საარჩევნო სისტემის კუთხით, დემოკრატიის კუთხით, ვარჩევნების და სხვა საკითხებზე და მოგრულად საზოგადოებას უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული, უნდა ხელისუფლებას არ მიუწევს საშუალება იმისა, თავისთავად როგორც ვიდა ისე დააზიანოს, მაგრამ ამას მოყვეს ქვეყნის გაზარალება და გაზრდილება. ბატონო, ჩაი, როცა ნაბიჯები ხელისუფლების ნაბიჯებზე საუბრობ, ამ საქმის შემდეგ, აი რაც არის ეს პირველი ინვესტ, რაც გაიყო, ქართული ოცნება ევროპარლამენტარებს უწევს საქართველოში უგულავა საქმის შესასწავლად. როგორ აფასებთ აი ამ ფაქტს? ხელისუფლებას ხშირ შემთხვევაში გონია, რომ მისი თქვათ, მის მიერ გადადგმული ნაბიჯები რაიმე შედეგის მომტანია და ასეთ ამაში გვაწმობენ ჩვენ, როდესაც თქვათ თალაკვაძის და საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი დაიგეგმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ცოტა ადრე, როდესაც კობახიძე თავჯდომარესთან ერთად იყო წასული ესეთი მოლაპარაკებებისათვის კიდევ და ჩვენ ვხედავთ, რომ მოკლევადიანი გათვლა არის ხელისუფლებისგან იმაზე, რომ რაღაც პროცესებს დააკავებს. თქვათ დასავლეთიდან წამოსულს, ნახეთ, რომ სულ 3-4 დღე ვერ გაძლო იმ პროცესმა, თითქოს და აი ის კეთილ განწყობა, რომელიც დაიმსახურეს მათი ვიზიტის შემდეგ და 3-4 დღის შემდეგ იგივე ადამიანების მიერ შემდეგ მიერ მოყვა კაცრი კრიტიკა ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი ხელისუფლების ქმედებებისა. ამიტომ ეხლაც ამჯერადაც, როდესაც ასეთი მოწვევა ხდება, უთუოდ ის ადამიანები თუ დაადგენენ იმას, რომ უგულას ბრალი არსებობს იმ საკითხში, რომელზეც მას ბრალი აქვს აკრებული, ამავდროულად უთუოდ ნახავენ ამურად იმ პროცედურულ დარღვევებს თუ სხვადასხვა საკითხებს და იმ დროსა და სივრცეში აცდებულ გადაწყვეტილებებს, რომელიც მიღებულია სასამართლოს მიერ და ხელისუფლებას გასამართლებლად ის არ ეყოფა, რომ ქვეყანაში ყავს დამოუკიდებელი სასამართლო, ყავს სამართლიანი სასამართლო და მისგან დამოუკიდებლად და სამართლიანად იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული. ჩვენ ვიცით, რომ პატრიოტთა ალიანსი არ მონაწილეობს იმ არმონაწილეობდა იმ მოლაპარაკებების რაუნდებში, რაც იმართებოდა ოპოზიციის ერთ ნაწილს და ხელისუფლებას შორის. ეს მოლაპარაკებები ახლა უკვე გაწყვეტილია და პოლიტიკური პროცესი ჩიხში არის შესული. როგორ ელით, აი ამ ვითარებიდან გამოსავალს როგორ ხედავთ თქვენ, უშუალოდ საარჩევნო სისტემის საკითხს რაც ახლება და პატრიოტთა ალიანსის პოზიცია, როგორ ხა თავს აკითხე ხომ არ გეგმავთ ისევ საპროტესტო აქციებს თქვენი პოზიციის განვითარებას, აი როგორ ხედავთ გადაჭრის გზას ამ პრობლემას? დაჭრის გავაზუსტე, თუ შეიძლება თქვენ თქვა, რომ მოლაპარაკებები უნდა გაგრძელდეს ამ პოზიციაზე, დატოვა მოლაპარაკებების მაგიდა და ქუჩაში აპირებს დაწყოს, პატრიოტთა ალიანსის პოზიცია რა არის, უნდა გაგრძელდეს თუ არა ამ მოლაპარაკებებში? ჩვენ თუ დავაპირდებით და თვალს დავდებით იმ პროცესებს, რომელიც განვითარდა ხელისუფლებისგან თავის დაპირების მოლაპარაკების შემდეგ, მაშინ ადვილი დასანახია ის, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი იყო ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც თანმიმდევრულად ითხოვდა, რომ პროპორციული სისტემაზე გადასვლა არის ისევ აუცილებელი და ხელისუფლება უნდა დაუბრუნდეს კონსტიტუციაში ცვლილებას, რაც მიუყვარდა ერთიანი პროპორციული სისტემა. ამ დროს ის ოპოზიციის ნაწილის ერთობა წარმოადგენდა სხვადასხვა საკითხებს, როგორც არის გერმანულ მოდელად წოდებული საარჩევნო სისტემის მოდელი, რაც წარუდგინეს ხელისუფლებას და სხვა საკითხები, რომელზეც ისინი საუბრობდნენ. ჩვენ ვთვლით, რომ ხელისუფლება ამისთვის აბსურდ იქნებოდა და ხელისუფლებას დამატებით მიეცემოდა არგუმენტი იმისათვის, რომ დაეწუნებინა ოპოზიციის მიერ წარმოებული წინადადებები და ეს გააკეთა კიდეც ხელისუფლებამ. ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს, რომ როგორღაც წარმოაჩინოს ვთქვათ ეს საკითხები არა კონსტიტუციურად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარკვეული პრობლემები იმ მოდელს, რომელიც ოპოზიციამ წარადგინა, მართლაც ჰქონდა ჩვენ ქვეყნისთვის, თუ მიღებული იქნებოდა ასეთი საარჩევნო სისტემა. ამიტომ
რომ ხელისუფლებას არ უნდა მისცე დამატებით ისეთი არგუმენტები, რომელთაც გეტყვის უარ. ჩვენ ვიყავით ერთადერთი თანამდებობი პოლიტიკური ძალა, რაც ვითხოვდით პროპორციულ სისტემას. დღეს ჩვენ ვთვლით, რომ ისევ არსებობს რესურსი ისა, რომ დიალოგი გაგრძელდეს, უმეტეს საერთაშორისო ზეწოლა იმდენად არის გამძაფრებული, ხელისუფლება აი ამ ზეწოლას უკვე ვეღარ გაუძლებს. ამას დაემატება ჩვენი ქართული საზოგადოებისგან მოთხოვნები, ამას დაემატება ოპოზიციური პარტიების პროტესტი. ჩვენ ვთვლით, რომ ისევ და ისევ გავაგრძელებთ მანიფესტაციებს, მიტინგებს, სადაც გვექნება მოთხოვნა პროპორციული სისტემაზე გადასვლის, მზადავართ კონსენსუსისთვისაც. ამიტომ სწორედ ჩვენი წინააღმდეგობა იყო, როცა შეთავაზეთ ხელისუფლებას 125-ის 15-ზე ეს ვარიანტი, რაც ითვალისწინებდა იმას, რომ 15 მაჟორიტარი ყოფილიყო და 125 პროპორციული სიით. და მინდა გითხრათ, რომ აქაც შედარებით თანმიმდევრული ვიყავით ჩვენ განსხვავებით სხვა ოპოზიციური ძალებისაგან და რატო. თქვენ ალბათ თქვენთვის უცხო არ არის, რომ მუსიგებს აზრი ოპოზიციისგან შეთავაზების 125-ზე, 125-ზე, 120-ზე, 130-ზე. და ძნელია ვინმე გითხრათ არგუმენტი, რას ეყრდნობა და ემყარება ეს შეთავაზება. ანუ ოპოზიციიდან ან ხელისუფლებიდან. გარდა იმისა, 125-ზე, 15-ზე. გარდა იმისა, რომ აი ყველა ამას განმარტავს ესე, აი იმ პირობებში თქვა, თუ იქნება 125-ზე, 125-ზე, 120-ზე ხელისუფლებას, ან ერთ პოლიტიკურ ძალას ნაკლების შანსი ექნება იმისა, რომ უზურპირება მოახდინოს ძალაუფლების. აი ამაზე გესაუბრებია და გარდა იმისა, რომ უმრავლესობით, ვთქვათ 50%-ზე მეცდაც, თუ აიღებს რომელიმე პოლიტიკური ძალა, ამ პირობებში მას არ ექნება მყარი ერთობა. ჩვენ კიდევ ვფიქრობთ სხვაგვარად. თუ პოლიტიკური ძალა სამართლიან გამჭვირვალე დემოკრატიულ თავისუფალ არჩევნებში 50%-ზე მეტს იძლევს, მას კიდეც უნდა შეეძლოს დამოუკიდებლად უმრავლესობაში ყოფნა და მთავრობის ფორმირება. მაგრამ რას ითვალისწინებს ჩვენს მიერ შეთავაზებას? ჩვენ ვნახეთ, რომ ქართულმა ოცნებამ უარი თქვა პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე და ეს არ მოგვიდგინეს, ისე რომ მაჟორიტარები იყვნენ წინააღმდეგი, რომელმა მაჟორიტარებმაც მოითხოვეს, რომ აუცილებელია ყველა რეგიონს ყავდეს პარლამენტში თავისი მაჟორიტარი წარმომადგენელი. ჩვენს მიერ, როცა ვთავაზობთ 125-15-ზე ამ მოდელს, აქ გათვალისწინებულია სწორედ ის, რომ ყველა რეგიონს საქართველოში ყავდეს თავისი წარმომადგენელი, მაჟორიტარული წარმომადგენელი პარლამენტში, ასეთ იქნება 12 წარმომადგენელი და დამატებით, რადგან გვაქვს ის რეალობა, რომ თბილისში არის გამოყოფილი მოსახლეობის 1/3, თბილისი წარმოჩინდეს ის იმ რეგიონად, რომელიცაც ეყოლება საქართველოს პარლამენტში 3 მაჟორიტარი, ეს იქნება ჯამში 15 და 125-15-ზე. ამით უკვე ის პრობლემა მოხსნულია, რასაც ითხოვდნენ მაჟორიტარები, ქართული ოცნების მაჟორიტარები, რომ ყველა რეგიონს ყავდეს თავისი წარმომადგენელი. გარდა ამისა, ფაქტობრივად დაცული იქნება ის პრინციპი, რომ ბევრად მეტი იქნება, ბევრად უფრო ახლოს იქნებით სრულად პროპორციულ სისტემასთან, თუ ამ პრინციპით ხარობთ. ამას ეკუთვნება ჩვენი შეთავაზება, ეს არის, თუ ალბათ აი კონკრეტულად გავშჩით, ეს არის დაფუძნებული იმაზე, რომ ვთქვათ, აი ეს წინადადებაც გათვალისწინებული იყოს, რაც მაჟორიტარების მიერ იყო წარმოთქმული და ამავდროულად მაქსიმალურად მოახლოვდეთ პროპორციულ სისტემას. ამდენად ჩვენ შევთავაზეთ ეს ვარიანტი. ახლა ძნელია იმის თქვა, რომ ქონდეს იმედი ხელისუფლებისგან რაღაც დადებითად ამ საკითხების აღქმის, თუმცა ჩვენ უნდა ვცადოთ ყველა შესაძლო შემთხვევა დიალოგის რეჟიმიც გამოვიყენოთ, ვიდრე ბოლომდე ის არ მოწურულა. ამიტომ ამ რეჟიმში ჩვენ ვიქნებით, ამ შეთავაზებით ვიქნებით. ერთი მინდა განვასხადო ერთი მნიშვნელოვნად, რომ 150-ზე ხელისუფლებისგან შემოთავაზებას იტუვენდეს იმ იმპერატიული მოთხოვნით, რომ 2024 წლიდანაც ესეთი არჩევნები ჩავატაროთ და სულ ჰქონდეს უკვე მიღებული კონსტიტუციით ერთიანი პროპორციული სისტემა, რამაც ჩვენ აღარეთარგმნით დავსტავა ცხადია, ჩვენი მოთხოვნები უკვე დიხარით. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენგანაც გაგრძელდება ეს ზეწოლა, იმედი გვაქვს საერთაშორისო ზეწოლის და ფიქრობთ, რომ ხელისუფლება ამ საკითხში გარდაცდება. მას სხვა გზა, სხვა საშუალება, სხვა შანსი არ ექნება. თავად დაიჭაიდო თავი, აი ესე თქვა. ბატონო ბოჭა, როგორ
რომ შევაჯამოთ თავაზუსტოდან პარტიამ სადარის მიუჩნდეს მოლაპარაკების მაგას ისევ, ოღონდ საკუთარი შეთავაზებით ამ შემთხვევაში ისევ უცხოელ ჩარჩოს. თავისთავად ცხადია ჩვენ ხელისუფლების იმ შეთავაზებას, რომელიც ასევე ინტერესებს, ვერ მივიღებთ არ არის ჩვენთვის მისაღები. ეს მე ვფიქრობ, რომ დანარჩენი პოზიციური პარტიებისგან არის 120-ი, 125-ი, ასე შემდეგ და ხელისუფლებისგან 150-ი. ეს ვარიანტი ყველა რაღაც ვაჭრობის თემად არის შემოთავაზებული. და ხელისუფლებას ყველად აქვს იმის განსთა, რომ რაღაც პოზიტივად ამას წარმოაჩენს, ესე პოზიტივი იქნებოდა ვთქვათ, რადგან დღეს გვაქვს 67-ე სისტემა, თუ მოეთხოვა ხელისუფლება, რომ 78-ე იყოს, ესეც გარკვეული პოზიტივი იქნებოდა, ხო? მაგრამ არ არის პოზიტივი, რომელიც დააკმაყოფილებდა ქართულ საზოგადოებას, პოლიტიკურ სპექტს და რომელიც იმ შედეგს მოგცემდა, რასაც ქვია დავაზღვიოთ ქვეყანა ერთი პოლიტიკური ძალის მიერ ჭარბი ძალაუფლების ქონისგან, ზოგადად ძალაუფლების უზურპაციისგან. ამიტომ ანალოგიურად ვერც 150-ზე ეს შემოთავაზება ვერ იქნება რეალურად თარგმული. ჩვენ რა ვთქვით, აი რომელიც პრინციპებს ემყარება, რომ არ გაკეთდეს ისე, რომ რადგან გვინდა რეგიონებს ყავდეს თავის წარმომადგენელი, ყველა რეგიონს ყავდეს თავისი მაგალითად წარმომადგენელი და დანარჩენი იყოს პროპორციული სისტემა, არის უნდა გავითვალისწინოთ, ან რაც იყო ქართული საზოგადოების დაკვეთა და ოცნების დაპირებაც, რომ სრულიად პროპორციული სისტემაზე გადავიდეს ქვეყანა, რომელიც უკვე 22-24 წლიდან მიღებული, არ ჩატარდეს ასეთი. ძალიან მიყვარდა. აბა, რა გიჩა? ნა, რაც ორი ძრავა, ანუ საქციებს ორ თვეში შემდეგ, მაგრამ ანუ საქციებს დამოუკიდებლად დაიწყებს როგორც კომიტეტი და აქციებს, ხო? ეს თავად უფრო. ჩვენ ყოველთვის დამოუკიდებლად ვატარებთ თავაზუსტოდ ეს პრობლემები, რა შეიძლება და ხეთ აი მემასიმდე და დაახლოებით 3000 კაცი მონაწილეობდა ასეთ აქციებში. იმავე დღეს თქვათ სპორტის სასახლეში ვარდებოდა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აქცია, სადაც 3000 ადამიანი იყო მობილიზებული. ამ დროს მთელი პრესა, ტელევიზია არის აქცენტირებული იმაზე და პირდაპირ ეთერში უჩვენებენ და საუბარია მხოლოდ იმაზე, რომ 3000 კაცი არის აქცია, მოაწყო ნაციონალურმა მოძრაობამ, მათთან დაკავშირებულმა პირებმა და თითქოს იგივე მოწყობილებით სპორტის სასახლეში 3000 კაცი არ ყოფილა შეკრებილი და საერთოდ ასეთი აქცია არ არსებობდა. აი ეს გარკვეულ წილად ამ პრობლემებს ქმნის ესეთი დამოკიდებულება. მაგრამ რეალურად ჩვენ გავაგრძელებთ აქციებს, გავაგრძელებთ მოთხოვნას, ასე ქეთკებდნენ ქვეყანაში პროპორციული არჩევნები ჩატარდეს და მოაღწევთ იმას, რომ ორივე პოლიტიკური ძალა, რომელიც არ არის კეთილგანწყობი ქვეყნის განწყობით ქვეყნის მიმართ და რომელსაც პოზიტიური ვერაფრის მოტანა ქვეყნისთვის ვერ შეუძლია, ხელმოდებაში იყოს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პოლიტიკურ სივრციდან გამოვიდეს. რამდენად არის ბატონო გოჩა? რაც თქვით, რაც ბრძანეთ. ან 12000 კაცი იყო შეკრებილი და თითქოს ისე რა ჩაიარა. თითქოს არ წყობილა ეს აქცია. აი მე ვაკვირდები ახლა ერთადერთი აი ობიექტი გაშუქებდი. აი ხო, ბევრი ამურებს, გამოჩენ პერიოდში რატომღაც არ იქნებს ისე რა აი 3000 კაცი იყოს პროპორციულ სისტემას. გამოსულია 3000 კაცი აქეთ და ამბობს იმას, რომ დაახლოებით 120-ზე თუ რაღაც და არ მოგწონს. არის ეს გამდრაფულია 3000 კაცი შეგროვება. არა, თული რომ არ იყოს ახლა მე არ ვამბობ იმას, რომ ქვეყანაში არ არის ძალზედ ბევრი მომხრე იმისა, რომ პროპორციულ სისტემაზე გადავიდეთ. არ არსებობს თითქოს პროპორციულ პროტესტის სხვა ხელისუფლების წინააღმდეგ. არის, მაგრამ ძნელი ამ ხალხის მობილიზება დაიღალა პოლიტიკისგან ხალხი. ჯერ ისეთ სისტემას დავაზობ, ისეთ არჩევნებს ვუტარებ დამხავს, რომ საყოველთაო ნიჰილიზმია უკვე ამ ადამიანებში, თულია რომ არჩევნებით მაინც არაფერი არ იცვლება. ამიტომ ძნელია ამ მოტივით გამოიყვანო ადამიანები, რომელსაც ესეთი შეჯიბრებული სოციალური მდგომარეობა აქვს ქვეყანაში, ძნელია ეს ქუჩაში გამოიყვანო არჩევნების თემით. არა, ეს უნიშნელოვანეს საკითხია, ძნელია ამის დაყოლაც, რატომ? თუ ვთქვათ, ერთი ხელისუფლება ყავს ქვეყანაში, რომელიც არ არის მოსაწონი და ქვეყნისთვის სასიკეთოს ვერ აკეთებს. არც ერთი ქვეყნისთვის ტრაგედია არ იქნება 4-წლიანი მოღვაწეობა რომელიმე ხელისუფლების. თუ იმის საშუალება გაქვს, რომ 4 წლის შემდეგ მიყვან არჩევნებზე და კანონმდებლობა გაძლევს საშუალებას ეს ხელისუფლება შეცვალოს. მაგრამ სუდი
და ჩიხში ქვეყანა მაშინ არის, როცა სუდი ხელისუფლება ხავს, მაგრამ კანონმდებლობაც ისეთი გახს, რომ 4 წლის შემდეგ ამარჩევნებით ხელისუფლებას უბრალოდ ვერ ცვლიდა ჩვენ საარჩევნო სისტემა. აი ესეთი გვაქვს ფაქტი. პრაქტიკულად არსებული საარჩევნო სისტემა ხელისუფლების შეცვლის საშუალებას არ იძლევა. რატომ? იმიტომ რომ პრაქტიკულად ამ კანონმდებლობით დაკანონებული, ლეგალიზებული გვაქვს ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება. რას ნიშნავს ეს? 2000 ლარიანი ჯარიმა. ქალაქის მერს, ამატური ქალაქის მერს თუ გვაგილეს, ავალებს ხელისუფლება რომ გააყალბოს არჩევნები. მის წინ არის ორი ალტერნატივა. ან გააყალბებს არჩევნებს და უკიდურეს შემთხვევაში 2000 ლარით დაჯარიმდება, ან არ გააყალბებს არჩევნებს და დატოვებს თანამდებობას. არ უჩევნი აკავს 2000 ლარი გადაიხადოს, რომელიც მისი ერთი თვის ხელფასის ნახევარი ან მესამედი. ვიდრე სამსახური დატოვოს. ჩვენ ვითხოვთ უკვე წლებია, რომ უნდა ისჯებოდეს არჩევნებში ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება სისხლის სამართლის წესით და რატომ? არჩევნების გაყალბება რომ ძიმე დანაშაულია ყველა ფაქტორით მსოფლიოში და არჩევნების გაყალბებას იწვევს ეს ბოროტად გამოყენება ამ რესურსის. თუ არჩევნების გაყალბებას იწვევს და ეს ძიმე დანაშაულია, ძიმე დაშაულა კონდეს მას, თავისთავად ხარია ასეთი უნდა იყოს. ამის გარდა სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, რომელსაც ალბათ ჩვენ დღევანდელი თუ ამის საშუალებას არ იძლევა, ამიტომ კანონი უნდა შეიცვალოს პირველ რიგში, რომელიც იქნება სულა უკვე სამართლიანი სასამართლოსკენ, დემოკრატიისკენ, ეკონომიკური განვითარებისკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.